მოგესალმებით ჯეოთიმის მაყურებლებს. ეხა უპასუხებ თქვენს კითხვებს და კომენტარებს. სანამ დაიწყებთ, გთხოვთ გამოიწეროთ ჯეოთიმის YouTube არხი. წავედით. წავედით. ილონა სახელი თქვა, ხო? სახელი და გვარი და ხო. ილონა პირპილაძე, საყვარელი სიტყვა. საყვარელი სიტყვა. ძალიან შეკითხვა, არ ვიცი, ბევრი საყვარელი სიტყვა მაქვს. იყოს პას. პას რა. ეს უბურთს ვითხო ხო? ანდრეა ჩაგელიშვილი. კვარა შეიძლება ნაკრების შენი მაისური მქონდა ეს სამახსოვრო შენივე ავტოგრაფით. დიდი მოტივაცია იქნება ჩემს კარიერაში. სხვათა შორის ეხა ვათამაშებ ჯეოთიმზე ჩემს მაისურს და შეგიძლია მიიღო მონაწილეობა და იმედია გაიმარჯვებ. ეკათოლორდავა. კვარა ბარსელონას ძირითადი შემადგენლობის მუდმივი წევრობა თუ რეალში სკამჯეჯ დომა. ბარსელონას ძირითადი შემადგენლობის მუდმივი წევრობა. რაც არ უნდა იყოს, მაინც თამაში ჯობია. ანიციკოლია, რომელია უახლოეს ნაკრების მატჩი, რომელსაც ყველაზე მეტად ელოდები? მაკედონიასთან თამაში ელოდები ძალიან მაგრად. ლიზიკო ცესტს. ლიზიკო ცეც ალბათ, ხო? ხვიჩას ეგონა, რომ ლიზიკო ცეც. ხვიჩას ეგონა, რომ საქართველოს ასე შეიყვარებდა? რა თქმა უნდა, არ მეგონა, იმიტომ რომ მართლა დიცი ყოველს გრძნობდა. რავი, დიდი მადლობა ყველას ამისათვის. და მართლა არ მეგონა, რომ ესე შემიყვარებდა საქართველოს. ბიგუ მანდარია, ასრულებ თუ არა რაიმე რიტუალს თამაში დაწყებამდე? თამაში დაწყებამდე გასახდეში მოგ ჩემი რიტუალი, მაგრამ თამაშზე რომ გავდივარ, სამჯერ უნდა შევიდე მარჯვენა ფეხით რა. ეკე ხიტალიშვილი, ტრანსფერის ყველა დეტალი მოგვარებულია, არველაძე ჰალში გადახვიდოდი? არ ვიცი, ამაზე ვერ გიპასუხებთ, საართული შეკითხვაა. ბოდიში, მარა ვერ გიპასუხებთ. სანდრო ჯახუა, რას ვერ აპატიებდი საყვარელ ადამიანს? საყვარელ ადამიანს ალბათ ღალატს ვერ ვაპატიებდი რა. ოთო დუმბაძე, გიორგის ჩემნია თუ ოთო? ბანსამირ ჩემნია ნიკა. ხვიჩა შვედეთს მეორე რო შეუგდე და მაგათ ფანთან აღნიშნე ტრიბუნას, როგორ გვიმტრევ და გაგიჟებული შვედი ფანი დაინახე, ხო? ვერ დავინახე, მაგრამ შვედებიც არ აღმინიშნია, უბრალოდ ჩავიარე და მე ჩვენთან მივედი რა, ქართველებთან. აუ, არ ვიცი, არ დამინახავს რა, დიდად არ შემიჩნევი. ნიკო შანალორი, 21 ნოვემბერი მაისური რატო? 21 ნოვემბერი მაისური, ანუ ესე არ ვიცი რატომ, უბრალოდ ძალიან მომწონს და რუსთავშიც ეგ ნომერი მქონდა და ლოკომოტივშიც როცა მივედი თავისუფალი იყო და აღარ დავფიქრებულა რეგერ 21 აუღე, მაგრამ 7-იანი ძალიან მიყვარს. DTMHDZ. ანუ რანაია, ანუ ეს ვთქვა წეჭი. DTMHDZ. საუკეთესო თანაგუნდელი ვისთან ერთადაც უთამაშია? საუკეთესო თანაგუნდელი ვისთან ერთადაც მითამაშია? სორიკო დავითაშვილი. მარიამ ლაკვეხელიანი. ვინაა შენი საუკეთესო მეგობარი ნაკრებში დავითაშვილის გარდა? დავითაშვილის გარდა, ანუ ყველასთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს. რა ვიცი, ძალიან ბევრია რა. არ მინდა ეს გამოვარჩიო. ვიღაცას არ ეწყინოს. ხო, აზარა, მამარდა, ჩაკვე, გიორბელა, ბევრია რა. გუგეშა რა. ხოდი არ დააგდოს გიორბელას მიმართა. ეთო ცუხიშვილი. რომელია, რომელი კითხვა გაღიზიანებს ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად მაღიზიანებს ტრანსფერზე რომ ეკითხებიან, იმიტომ რომ ხანდახან არც მე არ ვიცი ხოლმე და მაძალებენ რომ რაღაც უპასუხო. აკაკი ბობოხია, წალენჯიხა თუ მადრიდი? წალენჯიხა რა თქმა უნდა. ლუკა კვარიანი, ნაკრებში ვისახარ ყველაზე ახლოს და როგორი რეაქცია ჰქონდა როცა ჯაბამ სანაკრებო კარიერა დაასრულა? ნაკრებში ყველაზე ახლოს ვარ დავითაშვილთან, ჯაბას სანაკრებო კარიერა დაასრულა, ანუ მართლა არ ველოდებოდი და რა ვიცი, ძალიან მეწყინა, იმიტომ რომ ძალიან სამაგალითო ადამიანია, როგორც სტადიონზე, ის სტადიონს გარეთ და ძალიან მეწყინა, იმიტომ რომ მასთან ერთად ვარჯიში და თამაში ჩემთვის ძალიან დიდ მოტივაციაა. კიბერსპორტისა და ვიდეო თამაშების მოყოლებო ახლა ერთ ძალიან მაგარ
ორგანიზაციის შესახებ გაგაცნობთ. ყზე სპორტი, რომელიც თქვენთვის და ჩვენთვის საყვარელმა ფეხბურთელმა სურიკო დავითაშვილმა და ხვიჩა კვარაცხელიამ ჩამოაყალიბეს. ძალიან მაგარ ტურნირებს აწყობენ, ყავთ ძალიან მაგარი გუნდები, ძალიან მაგარი პლეიერები. ახლა მე ვტოვებ აღწერაში, ვიდეოს აღწერაში ლინკს გადადით და აუცილებლად გამოიწერეთ ყზე სპორტის იუთუბ არხი და დააკვირდით ამ არხის განვითარებას. ერეკლე შანშიაშვილი, ჩემპიონთა ლიგის ზედიზე ზოგჯერ მოგება თუ ნაკრებთან ერთად ევროპის ჩემპიონატის ჯგუფიდან გასვლაო? ძალიან რთული კითხვაა. ნაკრებთან ერთად ევროპის ჩემპიონატის ჯგუფიდან აუცილებლად გავალ და ამიტომ ჩემპიონთა ლიგის ზედიზე ზოგჯერ მოგება უფრო რთული არის, ვიდრე იმიტომ რომ ჩვენ აუცილებლად გავალთ ევროპაზე. გიორგი ჩაკვეტაძე, ყველაზე დიდი ემოცია კარიერის მანძილზე? ყველაზე დიდი ემოცია იყო პირველად, როცა თასი მოვიგე ლოკომოტივთან ერთად, მაგრამ ერთი წუთი არ მითამაშია, მაგრამ ძალიან დიდი ემოცია იყო, იმიტომ რომ პირველი ტიტული იყო ესე ჩემი, ესე დიდ ჩემპიონატებზე რა. და ალბათ ეს იყო ყველაზე დიდი ემოცია და ნაკრებში პირველი თამაში. ნაკრებში მიწვევა, ასე ვთქვათ. ლუკა ამირეჯიბი, რომელ გუნდთან გაგიწორდა ყველაზე მეტად თამაში? ანუ გაგიწორდა იგულის, ხო? რომელ გუნდთან გამისწორდა ყველაზე მეტად თამაში? ესპანეთთან ძალიან კარგი თამაში იყო და გამისწორდა. უასკალაზვიაშვილი, რატომ არ გადადიხარ მაღალი კლასის გუნდში? ჩაგიწყობ გინდა? ჩამიწყე თუ გაქვს ამის საშუალება და რა ვიცი, არ გადაოდივარ, ანუ ესე უარს არავინ არ იძახის. ხომასურიძე ტატო, რა ბუცებს ხმარობ? ნაიკს, მერკურიალს. გიორგი იაკობაძე ბოდიში, ამ ეტაპზე რომელი ქვეყნის ჩემპიონატი იქნებოდა შენი კარიერის განვითარებისთვის საუკეთესო? ამასთან ერთად თუ გყავს ფავორიტი გუნდი, რომელიც ისურვებს გადასვლას, საოცნებ გუნდებს არ გულისხმობ? ძალიან ბევრი კარგი გუნდი არის, რომელშიც ვისურვებდი გადასვლას, ანუ რომელსაც აქვთ ეს ახალგაზრდული გუნდი და რა ვიცი, ძალიან ბევრი ჩემპიონატი არის რა. ალბათ ვისურვებდი ტოპ 5-ში, რომელიმე ისეთ გუნდში გადასვლას, სადაც ახალგაზრდებს შეძლება შანსი და ძალიან კარგი გუნდი არის ესე ჩამოყალიბებული. აჩი გოგუაძე, მცველი, რომელთანაც ყველაზე მეტად გაგიჭირა თამაში? ალბათ ლორენს აღნიშნავდი, იმიტომ რომ ძალიან უხეში არის, აი ძალიან უხეში არის, ხელებს იქნევს, ეგრევე ფეხებში واردება და ცოტა გამიჭირდა მასთან თამაში. გიორგი ჭანტურია, გიორგი ჩაკვეტაძის ტრანსფერს როგორ შეაფასები და რა სეტყოდი მას? გიორგი ჩაკვეტაძის ტრანსფერს ძალიან დადებითად შევაფასებდი, იმიტომ რომ ძალიან კარგი გუნდი არის ჰამბურგი და დიდი შანსი აქვს რომ გადავიდნენ ბუნდესლიგაში და უეთყოდი წარმატებებს უსურვებ და მთავარი არის ჯამრთელად იყოს და ყველაფერი გააკეთოს და მე მჯერა რომ ყველაფერი მაგრად იქნება. ანი ციკოლია, მატჩის დაწყებამდე რაზე ფიქრობ ხოლმე? მატჩის დაწყებამდე არაფერზე არ ვფიქრობ, ფეხბურთის გარდა და ანუ კონცენტრაცია მაქვს და რა ვიცი, მარტო თამაშზე ვფიქრობ. სანდრო ცნობილაძე, ხვიჩა, რას ისურვებდი რომ მოხდეს მომავალში შენს კარიერაში? ჩემს კარიერაში ვისურვებდი რომ ტოპ 5 ჩემპიონატი რომელიმე კარგ გუნდში გადავსულიყავი და ქართველი გულშემატკივრები გამეხარებინოს თითოეულ თამაშით. ნუკრი გოგოლიშვილი, გამარჯობა ხვიჩა, გაგიმარჯოს. სანდრო ჟღენტი, ვინ შეგაყვარა ფეხბურთი? ფეხბურთი შემაყვარა გუტიმ, რომელიც თამაშობდა რეალში და სხვადასხვა მაიკას, ანუ გუტის მაიკა არიშოვებოდა თუ რაღაც და თეთრ მაიკაზე დავაწერე უკვენა 14 და გუტი და მაგით თამაშობდი ხომ ფეხბურთს. რუსლან ფუტკარაძე, სეზონის პირველ ნახევარში მის თამაშს როგორ შეაფასებდა და რას უნდა ველოდოთ დარჩენ ტურებში მისგან? სეზონის პირველ ნახევარს შევაფასებ ჩემ თამაშს ნორმალურად, ასე ვთქვათ, მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო მეც ველოდები ჩემი თავისგან და უფრო მეც ვითხო, ასე ვთქვათ, ჩემი თავისგან და უნდა ველოდოთ ბევრ გოლს, ბევრ საგოლე გადაცემას და ბევრ მოგებებს რუბინთან ერთად. ბაქარი ყაულაშვილი, ხანდახან შეიძლება მოწინააღმდეგეს დაცვა, ესე სასტიკად ნუ აბითურებ, შეცოდება არ იქნება. ქრისტინა დეკანაძე, ბავშვობის საყვარელი ფეხბურთელი? ბავშვობის საყვარელი ფეხბურთელი იყო გუტი, მაგრამ ეხა უკვე არის რონალდო. თემო გეჩო კვარაცხელია, კვარაცხელებს ნახო მიხარია. ჯარიმებზე თუ ვარჯიშობს? ჯარიმის დამტყველი ნაკრებში ნორმალური მე არ მახსოვს, წარმატებები ხუჩას. ვარჯიშობ და იმედია რომ მივალ იმ კონდიციამდე რომ ჯარიმები ურტყა და შედეგიანი ვიყო ამ ასპექტში. ერეკლე შანშიაშვილი, საუკეთესო მატჩი შენს კარიერაში?
საუკეთესო მატჩი ალბათ შვედეთთან, იმიტომ რომ ესეთ ტოდი ტურნირზე პირველი დუბლი იყო ჩემთვის და ესეთ ნაკრებთან, ესეთ სერიოზულ თამაშში გამარჯვებული თალბათ შვედეთს ნაკრებთან. გიორგი არონია, ვინ არის შენთვის ყველაზე დიდი მოტივატორი, ვის მიუძღვნის ყველაზე დიდი როლი შენს წინსვლაში, შენს გარდა რა თქმა უნდა. ვინ არის შენთვის ყველაზე დიდი მოტივატორი? ჩემთვის ყველაზე დიდი მოტივატორი არის ჩემი ოჯახი ალბათ და ოჯახს მიუძღვნის ყველაზე დიდი წვლილი ჩემს წინსვლაში. ალეკო ცინცაძე, ყველაზე საშინელი რამ, რაც შენზე დაუბრალებიათ? ძალიან ბევრი რამე დაუბრალებია ჩემზე და ძალიან ბევრი ეხლას რაღაცას მაბრალებს. უჩა ჩუბინიძე, ელარჯი თუ ხინკალი? ხინკალი. მეგიელებო, არ გეწყინოთ, უბრალოდ ხინკალი ძალიან მყურს. ღვთისოცანო, არჩევან რომ მქონდეს ინგლისის ჩემპიონშიპში, წახვიდოდი თუ ბელგიის უმაღლეს ლიგაში? წავიდოდი ჩემპიონშიპში. ამიკო მეზურიშვილი, ყველაზე ცუდ შემთხვევაში მატჩის საწყის წუთებზე რომელი გირჩევნია, ავტოგოლი თუ წითელი ბარათი? ავტოგოლი მირჩევნია, იმიტომ რომ ავტოგოლის გამოსწორება შეიძლება და წითელ ბარათს ვერ გამოვასწორებს შემდეგ თამაშამდე. კინოებისა და ფილმების მოყოლებო ერთ ძალიან მაგარს აიც გაგაცნობთ, თუ ის ნეტი ადგილი სად შეიძლება უმაღლეს ხარისხში უყუროთ ნებისმიერ ფილმსა და კინოს, აღწერაში ვტოვებ იუთუბ არხის ლინკს, სადაც გადის ძალიან მაგარი პოდკასტები თქვენთვის ნაცნობი ხალხის მიერ. დავტოვებ საიტს, გადადით აუცილებლად დაათვალიერეთ და გაგვიზიარეთ შაბიჭილებები. ბექა, მარგალიურ გიჩქუნო ჩქიმჯიმა. მიიჩ აბა მუჭოწე. მაგას ის ფინები, მიდი კაი რაღაც დაუწერა თქო და გავა. ანუ მეგრულიციო, ჩემო ძმაო. კოტე ზირკველიშვილი, ვინ იყო ყველაზე ნიჭიერი და ჭკვიანი ფეხბურთელი, რომელთან ერთადაც გითამაშია ნებისმიერ ასაკში? ყველაზე ნიჭიერი და ჭკვიანი ფეხბურთელი? ყველაზე ნიჭიერი ვინ იყო? ძალიან ბევრი ნიჭიერთან და ჭკვიანთან ფეხბურთელთან მითამაშია, მაგრამ ასაკობრივ ნაკრებში იყო შოთი კონონიკაშვილი, რომელიც ძალიან ნიჭიერი არის და ძალიან ჭკვიანი და ეხა საბურთალოში არის და იმედია ხედავთ როგორ ჭკვიანიცაა. გიორგი ბერიძე, ზლატანს ბათუმის თამაშის მერე ვინმე მაისურის თხოვა და თუ მიცაო? აუ, მართლა არ მახსოვს ვინ მთხოვა თუ არა და ისეთ ხასიათზე იყო რომ ალბათ არ მიცემდა მაისურს. გიგა ტყემალაძე, ფიქრობ თუ არა რომ ზედმეტი პასუხისგებლობა აკიდა ერმა და გიშლის თუ არა ეს ხელს მოედანზეო? მოედანზე, რავი, ეს ხელს არ მიშლის და რა ვიცი, ბევრი ფეხბურთელი ყოფილა ეგეთიც, რომ ბევრი ზედმეტი პასუხისგებლობა ქონია, მაგრამ ცხოვრებაა და ჩემი აზრით ყველაფერს უნდა გაუმკლავდე. ლუკა ვეფხვაძე, რამ მოგცა იმის მოტივაცია რომ ფეხბურთი გეთამაშა? ეს მოტივაცია ალბათ ფეხბურთისადმი იყო მომცა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარდა რას ვაკეთებდი და ამისგან მქონდა მოტივაცია რომ დიდი ფეხბურთი მეთამაშა და დიდ გუნდში მეთამაშა. დემეტრე ქათამაძე, ხვიჩა, ოდესმე მამუკა ჯუღელის მიმართ უნდობლობა გიგზნია? არა, არასდროს არ მიგზნია უნდობლობა. ლიზა გვალავა, ქართველ გულშემატკივრებს გიყვარვართ, მე მიყვარხარ და მაინტერესებს პლატონურია თუ ორმხრივი, ისე ჩემთვის რომ მიწოდო. რა თქმა უნდა, ორმხრივია ეს ყოველი, მე ძალიან მიყვარხარ და დიდ პატივს ვქმთ ყველას. ალექსანდრე ალკო ბასილიძე, მისი ძმაც მის პოზიციაზე თამაშობს, თუ სხვა პოზიციაზეც გვეყოლება სამომავლოდ კიდევ ერთი იმედის მომცემ მოთამაშე. ჩემ ძმას უნდა და ჩემთან ერთად თამაში, ამიტომ ასე ვთქვათ, ირჩევს ჯერ რომ მარჯვენა ფლანგზე ითამაშოს და ვნახოთ იმედია რომ ერთად მოგვიწევს თამაში. გიო მესხია, რა გაძლევს მოტივაციას რომ ყოველდღე უკეთესი გახდე? ალბათ ჩემი საქმისადმი სიყვარული მაძლევს ამ მოტივაციას, იმიტომ რომ რაც უფრო ასე ვთქვათ ვითარდები, მით უფრო მეტი მოტივაცია გჭირდება რომ ქვევით არ წახვიდე და უფროზე ვიწახვიდე. ლუკა ჩურბინიძე, ხვიჩა კვარაცხელია თუ ხვიჩა კვარაცივია? ხვიჩა კვარაცივია. ლუკა მანჩხაშვილი, ასუ ფატი თუ ვინისიუსი ჩემი აზრით? ათუკა ედიბერიძე, გიჭირს ნერვების დამორჩილება როცა აგებ? რა თქმა უნდა, წაგება არავის არ უყვარს და ძალიან რთულია ჩემთვისაც, მაგრამ ვცდილობ ხოლმე დავიმორჩილო. ემელიანე გუგა მამფორია, რომელია შენთვის საუკეთესო ადგილი სადაც კარგად დაიცვენდი? პს მაგარი კაცი ხარ, პირველ რიგში მადლობა, შენ ძალიან მაგარი კაცი ხარ და ჩემთვის საუკეთესო ადგილი არის თბილისი, იმიტომ რომ თითქმის სულ მივდივარ ხოლმე თბილისში, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვისვენებ ჩემ ოჯახთან ერთად. ნიკოლოს ქავთარაძე, რუბიში შენი საუკეთესო მეგობარი ვინაა?
ჩემი საუკეთესო მეგობარი არ გამოვყოფ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ძალიან თითქმის ყველასთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს და ცოტა ცუდად გამომივიდა რომ ვიმე გამოვყო. ყველასთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენა შეგიძლიათ ნიკორასა და ილბერს ქსელებში. თითოეული შეძენილი კაბისათი თქვენ გვეხმარებით, რომ განვითარდეთ და გავხდეთ უკეთესები. ასე რომ ენერგეტიკული სასმელის მოყოლებმა თქვათ, რომ შეიძინოთ კაბისა, შეარჩევოთ არჩევანი მასზე და ჩათვალეთ, რომ თქვენი ეხმარებით ჯეოთიმს უფრო მაღალ საფეხურზე ასვლაში. კაბისა 100% ნამდვილი ენერგია. ანრი გოგიაშვილი, რომელია შენ მიერ გატანილი საუკეთესო გოლი შენი გამოსახედიდან და რომელმა მოგაინჭა ყველაზე დიდი სიამოვნება და სიხარული? ნაკრებს ჩატარებულ რომელმაც გამოარჩევდი, რა გაღიზიანებს ყველაზე მეტად ფეხბურთში, რას ფიქრობ, ვინ არის ყველაზე გაპიარებული ფეხბურთელი და ვინ დაუფასებელი? ხო, საუკეთესო გოლი ჩემი გამოსახედიდან იყო შვედეთთან მეორე გოლი, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე, იმიტომ რომ უკვე ფიქრობდი რომ მოგებასთან ძალიან ახლოს ვიყავით და ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე ამისგან, მაგრამ შეიძლება გამოყო სხვა გოლებიც. გამოვარჩევდი ასევე იგივეს ვიტყვი შვედეთის თამაშს, მაგრამ ესპანეთის თამაში ძალიან კარგი იყო. ყველაზე მეტად ფეხბურთში მაგრიდანებს ის, რომ ფეხბურთელები იყენებენ ასე ვთქვათ უხეშ თამაშს ძალიან, როცა არ არის ხოლმე საჭირო ისეთ მომენტში გახარდა ეს ფეხს გაბიჯებენ და რაღაც მარტივი რაღაცები და ეს ალბათ ძალიან მიიზღება, იმიტომ რომ ჯობია რომ ყველაფერი წესრიგში იყოს და დაცულად ფეხბურთი ვითამაშოთ და არა ვიჩხუბოთ. ყველაზე გაპირებული ფეხბურთელი არ ვიცი, არ ვიცი ამას ვერ ვიპასუხებ. ზურა, მალდინი რო დაგირეკოს პირადად მილანში გადახვალ, მოგიხდება შავი და წითელი ფორმა. გადავალ დიდი სიამოვნებით. ალექსანდრე ჩუტკერაშვილი, შენი აზრით რა დანაკლის გამოიწვევს ნაკრებში ჯავას არიყოფნა? ძალიან დიდ დანაკლის გამოიწვევს, იმიტომ რომ ჩვენთვის იყო მისაბაძი ადამიანი როგორც მოედანზე ისე სტადიონზე და პირადად ჩემთვის ძალიან დიდ დანაკლისი იქნება, იმიტომ რომ მისგან ძალიან ბევრს სწავლობდი და დიდი დანაკლისი იქნება ეს ჩვენთვის. ნიკოლოზ დარჩია, ვინ არის შენი საყვარელი ყველა დროის ქართველი ფეხბურთელი? ჩემთვის ყველა დროის ქართველი ფეხბურთელი როგორც ნიჭიერი და ასე ვთქვათ მომტყუებელი იყო გიორგი ქინქლაძე, მაგრამ როგორც პროფესიონალი და მშრომელი ადამიანი კახა კალაძე. გიორგი ზოიძე, ევროპაში რო წახვალ 12-იანებს აღარ გვიხოსტავ ხოლმე, ეს უეჭველი კითხეთ მიხვდება რაზეცა. ბიჭო როგორ რაღაც არის ისი გაჭედავს ხოლმე და ვერ გიხოსტავ. გიორგი წულაი, ყარა, შენი აზრით ფეხბურთის შემდეგ საუკეთესო სპორტი რომელია? საუკეთესო სპორტი ალბათ კალათბურთი არის. დათო მეგრელიშვილი, რუსეთის ჩემპიონატი და წავსა ნამდვილად გინდა, თუ ყველად ვილაცავთ ნერვებს და მხოლოდ ჩვენი სურვილია? წავსლა რა ნამდვილად მინდა, მინდა რომ ტოპ 5-ის კარგუნში გადავიდე, რა თქმა უნდა ეს ყველა ფეხბურთელის ცოცნებაა, რომ ასე თქო ჩემპიონთა ლიგა ითამაშოს და კარგ ჩემპიონატში ითამაშოს და მეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი მათგანი ვარ. მიშა, დაასახელე სამი სიმღერა, რომელიც ყველაზე მეტად გიყვარს. გვაჩვენე აბარიც აზრდაობო. ან როგორ ვარ იცი, ყველა ჟანრის მოსმენა შემიძლია, ხასიათს გააჩნია და ანუ ამ კვირაში უსმენ sometimes all I think about you. მაქსიმღერას უსმენ და ძალიან მომწონს დანარჩენები, რა ჯერ არაფერი არ არის ისეთი, რომ ძალიან მომწონდეს. უფრო ძველებს უსმენ ხოლმე. Sometimes all I think about you. ბეკა კავთარაძე, ხვიჩა, შენს გულშემატკივრებს გვგონია რომ ცოტა ნირწამხდარი ხარ, იმის გამო რომ ამ დრომდე ვერ მოახერხე უფრო მაღალი რანგის კლუბსა და ჩემპიონატში გადასვლა და თამაში, ხო და გვაინტერესებს გვეჩვენება და სინამდვილეში არ ხარ უხასიათო თუ მართლაც გქონდა მსგავსი პერიოდი? ანუ ნირწამხდარი რას ნიშნავს? არა, ანუ უხასიათოდ არ ვარ რა თქმა უნდა, შეიძლება იყო რაღაც ცოტა რაღაც პერიოდში უხასიათობა, მაგრამ უკვე ვარ ძალიან კარგ ხასიათზე და ვარ მოტივირებული რომ გაგახარო და ჩემი თავის გავიხარო და ავიხდნო ისოცნობები. ამიტომ არ ვარ უხასიათოდ. ირაკლიუს, რომელია შენი საყვარელი მწვრთნელი? ჩემი საყვარელი მწვრთნელი არის იურგენ კლოპი. ნიკა ნამგალაძე, ვინაა ყველაზე ცნობილი ვის ნომერიც გაქვს ტელეფონში? ყველაზე ცნობილი ვის ტელეფონიც მაქვს არის ზურიკო დავითაშვილი. არა, თავიდან მიტყვი. თავიდან მიტყვი. ნიკა ნამგალაძე, ვინაა ყველაზე ცნობილი ვის ნომერიც გაქვს ტელეფონში? გურამ გიორბელიძე. ჩვენ უმაცინე. მაგაზე ციკიანი თუ მიარზო. აი, ნუ მაცინებს.
ნიკან ამგალაძე, ვინა ყველაზე ცნობილი, ვის ნომერს გაქვს ტელეფონში? გიორბელას ნომერი მაქვს, ყველაზე ცნობილი მიცა და მოკითხო. მ ჯაგუნავა, ხვიჩა, თუ უთქვამ ჩემთვის, რომ შეგან ფეხბურთელი არ დადგებოდა. კი, ერთხელ უთქვამ ჩემთვის ფეხბურთელი, რომ არ დავდგებოდი, სკოლაში მითხრეს და რა ვიცი, ყველაფერი კარგადა. გიორგი მალაზონია, კვარა, არანაირი კითხვა არ მაქვს, მაგრამ უბრალოდ ერთს გეტყვი, მაგრამ იყავი, ჯანზე იყავი, უფრო ძლიერი დაბრუნდი და ყველა ერთად გაგვახარე, შენ ხარ ქვეყნის სახე, იმედი, ძალა და მოტივაცია, შრომის მოყვება, ფეხბურთი ყოველ და შენი საქმის ცოდნა, ჩემი რაზი, ჩენი ყოველ დიდი ძალა. შენი თამაში აკადემიიდან მახსოვს და რა ვთქვა. იქიდან მოყოლებული ვტკბები ძმა, აბა შენიც კოსტი გულში და ყველაზე მთავარი რაც მინდა უნდა მეთქვა, რუსეთიდან წადი, შენ საერთოდ სხვა დონე ხარ, უფრო უკეთეს იმსახურებ, ჯანმრთელობას გიცხებ, შეებერე, ბოლო წარმატებული ყვარო. ძალიან მიხარია, რომ ესეთი ადამიანები არსებობს და დიდ მოტივაციას მაძლევს და მოკითხვა ჩემგანაც და დიდი მადლობა ყველაფრისთვის. სულ ეს იყო, დიდი მადლობა შეკითხვებისა და კომენტარებისთვის. თუ გინდათ რომ ნახოთ უფრო მეტი საინტერესო ვიდეო, გამოიწერეთ ჯეოთიმის YouTube არხი.